Patano Kela. Quorumi gvaqt shesavamisat shegrulia davitsqot komitetis xtoba, minda gtkhovot pirvel rikshi ro. Erti sakitqi gvaqt dachkarebulit gasakhirvel da gtkhovot damidasturot tsarmodgenel dghis tsesrigi vinari momkhre ro kenchi ugrot am dghis tsesrigs didi maloba tsarmodgenel dghis tsesrigi gatvalisemul sakts tsarmogidgent me. Ეს არის საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსის ცვლილების შეტანის და არქიტექტურული საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მეორე მოსმენი წარმოგიდგენ კანონპროექტს საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსის ცვლილების შეტანის შესახებ წარმოდგენილი კანონპროექტით. 151 მუხლის მეცხრე ნაწილი ჩამოყალიბდა შემდეგი რედაქციით. 2024 წლის 1 მარტამდე ამ კოდექსით განსაზღვრული სანებართო დოკუმენტაციის საექსპერტო შეფასებასა და ტექნიკურ ზედამხედველობას აკრედიტირებული ინსპექტირების ორგანოებთან და სერტიფიცირებულ ექსპერტებთან ერთად ახორციელებენ სანებართო დოკუმენტაციის საექსპერტო შეფასებისა და ტექნიკურ ზედამხედველობის განხორციელების დროებითი წესით განსაზღვრული პირები და 154 მუხლს დაემატოს შემდეგი შინაარსის მეშვიდე ნაწილი. Am კოდექსის 140 მუხლის მოქმედება შეჩერდეს 2024 წლის 1 მარტამდე. მეორე მუხლი ეს არის ამ კანონის პირველი მუხლის პირველი ნაწილი გათვალისწინებული საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსის 151 მუხლის მეცხრე ნაწილის მოქმედება გავრცელდეს 2022 წლის 1 ოქტომბრიდან წარმოშობილ სამართლებრივ ურთიერთობებზე და მეორე მუხლის ფორმულირებაში დაკონკრეტდა კოდექსის დასახელება. მუხლი მესამე, ეს კანონი ამოქმედეს გამოქვეყნებისთანავე. აგრეთვე წარმოგიდგენთ გამომდინარე კანონპროექტს, ეს არის არქიტექტურული საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე. წარმოგიდგენთ მეორე მოსმენით კანონს ემატება შემდეგი შინაარსის მერვე პრიმა თავი, გარდამავალი დებულება, მუხლი მეცხრამეტე პრიმა, არქიტექტურული საქმიანობის სერტიფიცირების გარდამავალ პერიოდში არქიტექტორს ამ კანონის მეოთხე მუხლის პირველი პუნქტით გათვალისწინებული არქიტექტურული პროექტის დასამოწმებლად 2024 წლის 1 მარტამდე შესაბამის სერტიფიკატის ფლობა არ მოეთხოვება. მუხლი მეორე, ამ კანონის პირველი მუხლით გათვალისწინებული არქიტექტურული საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონის მეცხრამეტე პრიმა მუხლის მოქმედება გავრცელდეს 2022 წლის 1 ოქტომბრიდან წარმოშობილ სამართლებრივ ურთიერთობებზე. მეორე მუხლის ფორმულირებაში დაკონკრეტდა კანონის დასახელება. ასევე წარმოდგენილი კანონპროექტის შესწორდა რედაქციულად. ეს არის მეორე მოსმენით და თუ კითხვები არ გვაქვს, მაშინ დავაყენებ კეჯის ხაზზე აღნიშნულ კანონპროექტს. ამ ეტაპზე ბატონო სადრო 24-მდე და 24 წელს შევატყოთ სექტორს თუ ექნება შესაბამისი მზადყოფნა, თუ არა და თქვენი ამოწურვის პარლამენტის წევრი იქნებით და შეგვიძლია თავიდან განვიხილოთ ეს საკითხი. კარგით, მაშინ კენჭი უყაროთ აღნიშნულ საკითხს, ვინ არის მომხრე? დიდი მადლობა, წინააღმდეგი არ ყოს. საკითხი განხილულია, კომიტეტის სტომა დასრულებულია. დიდი მადლობა.